რაჩეი ხება თუშეთის პრობლემას, მეცხვარეობის პრობლემას, ეს რაღაც ტრადიცია, როგორც ვთქვა შოტლანდიაში, ესე თუშეთში ეს უკვე ჩვენი ეროვნული ტრადიცია, როგორც კახეთში მევენახეობა, ძირითადად იკვეთება თუშეთში მეცხვარეობასთან დაკავშირებით სამი პრობლემა, ეს არის სამთაბარო მეურნეობა, ასე რომ ვთქვათ, მეცხვარეობა და ის ძირითადად თუშებს აქვს გზის პრობლემა, იმიტომ რომ თიდან ძირითადად საზაფხულო საძოვრები არის მთა თუშეთში, შემდეგ მათ უწევთ ელდარისა და შირაქის საძოვრებზე გადაყვანა და მათ უნდა გაიარონ ხუთი მუნიციპალიტეტი დაახლოებით, აი ამ მუნიციპალიტეტების სოფლის ბოლოებზე, სადაც არ არის ინფრასტრუქტურა შექმნილი, რომ გაჩერდნენ ცხვარის და მეცხვარეც და რამოდენიმე დღე გაათიონ, დაახლოებით კვირაზე მეტი უწევთ ეს პროცესი და აი აქ იკვეთება ძირითადი პრობლემები. ახ და ამ პრობლემების მოგვარებაში და ტრანსპორტირებაში შესაძლოა ჩაერიო სახელმწიფო, იმიტომ რომ ასეთ საკითხებს უნდა აქცევდეს ყურადღებას სახელმწიფო, იმიტომ რომ ერთგვარი ტრადიცია მეცხვარეობა თუშეთს. ახლა რაც შეეხება არაპროფესიონალის, აქ ამაქვს მე დოკუმენტარულად დადასტურებული, აი ზუსტად კახეთის გუბერნიის მიერ გაცემული პრემიები, რაზეც მე შევპირდი, რომ უკან მოვატანინებ და მართლა მოვატანინებ, მე მინდა გადავწე და შემდეგ შემთხვევაში უჩვენეთ, არა, გასაგებია, უჩვენეთ მე ჩამოვაყალიბე იმაზე, რა ინფორმაციაც მქონდა თუშეთთან დაკავშირებით. თუ ეს ასე არ არის, შეგიძლიათ დოკუმენტალურად წარმოადგინოთ შემდეგ გადაცემაში, თუ მე ვცრუობ და ადამიანი, რომელსაც აქვს ღირსება, ის თავის ქველმოქმედებაზე არ საუბრობს. იცოდეთ ეს.